როგორც ჯომარდობის ფედერაციის პრეზიდენტს, არაერთი ომი აქვს სხვადასხვა მდინარესთან მოგებული. ძიმე სიტუაციას ხელიდან ბევრჯერ დაუძრა. მერე ნამდვილ ომში აღმოჩნდა და მტრის სამიზნეც გახდა. Მაგალითად, ირპენში მის ირგვლივ 40 წუთის მანძილზე გაუჩერებლად ეცემოდა ჭურვები. Საღამო მშვიდობის გადაცემას წარმოგიდგენთ PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი. Და მე გადაცემის წამყვანი გიორგი ღოღობერიძე ვარ. Ჩვენ გადაცემის გმირი დავით კაცარავა, მოძრაობის ძალაერთობაში ლიდერი და გვიყვება თავის ცხოვრების უმძიმეს ამბებს. Მოგესალმებით, როგორ ხართ? Საღამო მშვიდობის, გამარჯობა. Mhnet, tris ginaze mhnet, ese etqoba tsa saqmaud dagvili khat, etqoba dresats ragats dzime sakmia unda modiodet. Nu, chven titkmis qovoldgeu rejimshi gvitsevs gavsla okupatsiis khastan da ik ik patrulireba monitoringi da dgevondel dgets ariqo gamonaklisi. Ariqo gamonaklisi shesalomisat. Nu, rogor gitrat, es uko chveni ცხოვრების შემადგენელ ნაწილს არა ჩვენ ცხოვრობად იქცა და ხო ფიზიკურად ხანდახან იღლები რა მაგრამ თავი ის არის რომ შინაგანად არ ვიღლებით რა და ყოველთვის მომართულები ვართ იმაზე რომ ვიყოთ სიახლოვეს აი ოკუპაციის ხაზის და მაქსიმალური დისკომფორტი შევქმნათ ჩვენს მტერს. Ну დღეს შეიძლება ბევრი რესურსი არ კონდეს ამისათვის, მაგრამ ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ახლოს ხარ მტერთან და ისიც ხედავს, ხო, ისიც ხედავს და აღიქვამს, რომ მას სრული კომფორტი არ აქვს იმისთვის, რომ თუნდაც გადმოწიოს ოკუპაციის ხაზი, თუნდაც გაიტაცოს ჩვენი მოქალაქეები და ასე შემდეგ. გასაგები. მე ვიდრამე ხა უშუალოდ თქვენ შესახებ ვისაუბრთ და განსაკუთრებით მაინტერესებს თუშეთის ეპიზოდი, სადაც ცხენა გადმოვარდით და რამდენიმე ნეკნის დაიზიანეთ. ჩემთვის როგორც ცნობილია, ერთმა ნეკმა ფიტობიც აგიზიანეთ მათ შორის. Რა მოხდა, როგორ გადმოვარდით, სად აღმოჩნდით? Шашандели запхулис თავгадасავალია, როდესაც ერთ ძალიან ცნობილ გადამღებ ჯგუფს შეუერთდი, ეს არტეს ტელევიზია არის ცნობილი ევროპაში ერთ-ერთი უდიდეს ტელეკომპანია არის და იღებდა ფილმს ძალიან მაგარ ადამიანზე ირაკლი პაპაზე, რომლის დამსახურებითაც დღეს ბოჭორნა არის ევროპაში ყველაზე მაღლად დასახლებული ადგილი. Და ზუსტად ამ ადამიანზე გადაწყდა ფილმის გადაღება და მე ამ გადამღები ჯგუფის შემადგენლობაში აღმოჩნდი და გავყევი გადაღებებზე. Მოკლედ, ყველაფერი ფანტასტიურად მიმდინარეობდა, ნუ ამ შემთხვევაში ოპერატორის ფუნქციაც მქონდა შეთავსებული, ოპერატორი ოღონდ დრონის ოპერატორი. Ნუ რაღაცა კადრების გადაღება მომიწია ცხენიდან, დრონით. Და ნუ უკვე დასრულებული მქონდა ეს გადაღება, მაგრამ ნუ ჯერ ჩანთაში არ მქონდა ჩალაგებული ჩემი აღჭურვილობა და გადმომივარდა დრონის პულტი. Ნუ მომიწია ცხენის გაჩერება, ხო და ჩამოვქვეითი და ეს დრონის პულტი ავიღე, ჩავდე ჩანთაში და რომ დავიწყე ისევ ცხენზე შემოჯდომა, ერთი ფეხი უზანგში გაუყარე და მეორე ფეხი გადამქონდა უკვე უნაგირზე. არ ვიცი რატო აი ამ დროს დაფრთხა ცხენი და აი ამ ყველაზე ასე ვთქვათ დაუცველ მდგომარეობაში რო ვიყავი ჯერ აი არც უნაგირზე ვიჯექი, აი ამ დროს ამომკრა გავა და მომისროლა. Კარგად ვიფრინე, მოკლედ. ზურგის ნაცვლად დავეცი გვერდულად. მაგრამ იყო აი ამ მიწაზე, რო დავცემოდი, როგორც დავეცი, ალბათ არაფერი დამემართებოდა, ნუ რაღაც მცირე დაბეჟილობა მექნებოდა, მაგრამ აღმოჩნდა ისე, რომ აი იყო პატარა ბორცვები, ძალიან ბევრი პატარა ბორცვი იყო. და აი ამ ერთ-ერთ ბორცს და დავეცი გვერდ საშინელი ტკივილი ვიგრძენი რა. სუნხო არ გაგიჭირდათ? არ იქცეთ სუნხო გიჭირდათ? Iar ისეთი სპაზმი დამეწყო. Maximum-ი რაც მოახერხე, აი იმ საშინელი ტკივილის ფონზე და ახლა ერთ ნახევარი მეტრი გადმოვცოცდი
შედარებით სწორ ადგილას. Რა იყო პირველი ვერსია, რომ მოვიდნენ დაგათვალიერი ეს ტრავმა მაისთამაც არ იყო. სასწრაფოს ექიმი მოვიდნენ მალევე? Საქმე იმაში იყო, რომ სადაც ჩამოვარდი, იმ ადგილას არც ტელეფონი არ იჭერდა. Პირველი დახმარება ეგრევე აღმომიჩინეს, მაგრამ ამის შემდეგ განვითარება საჭირო იყო. Ну, ჩვენი გამყოლი გიორგი, ძალიან მაგარი ბიჭი, ну, ეგრევე მოახტა ცხენს, იმიტომ რომ ტელეფონი არ იჭერდა, გაფრინდა სადღაც ისეთ ადგილას, საიდანაც მოახერხა დარეკვა და სხვა შორს ძალიან სწრაფად ამოვიდა ჯგუფი. Ექიმები ამოვიდნენ, ძალიან მაგარი გოგოები. Ეგრევე საშინელი დიაგნოზი დამიდგინეს, რომელიც შემდგომში გამართლდა და მათ პროფესიონალიზმზე მერე ძალიან ბევრს საუბრობდით. Პნემოთორაქსი. Კი, ეს ძალიან. Აი, ეს დაგროვება პლევრის ღრუში. Კი ბატონო, ანუ ერთ-ერთმა როგორც საბოლოოდ აღმოჩნდა, მოვიტეხე ხუთი ნეკნი. Აქედან ოთხი იყო აცილებული. Ერთ-ერთმა აცილებულმა ნეკმა გახვრიტა პლევრა და მოკლედ ძალიან ძიმე მდგომარეობა იყო. თვითონ მითხრეს ექიმებმა, რომ არატრანსპორტაბელური ვარ. Და შესაძლოა რომ როგორ გადაგიყვანეს მაშინ? Ერთადერთი გზა იყო ვერტფრენით ჩემი გადაყვანა. Მაშველებიც უკვე რო გადაწყდა ძალიან მალე ჩამოვიდნენ, ძალიან მაგარი ბიჭები ესენიც, აი რავი პირველად ყვები ახლა ამ ისტორიას და სიმართლე რო გითხრათ, ეს ამბავი მაქსიმალურად იმ პერიოდში ჩავკეტე ჩემთვის, ხედავთ იმისა, რომ მინდოდა რა შეიძლება მეტ ადამიანს გაეგო, თუ რა მაგარი ადამიანების გადარჩენილი ვარ. პრინციპში არაკლიათ ჩვენს მაშველებს კომპლიმენტები და აღიარება და, მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა აი პირველად ესე ღიად რომ ყვები ყველა თითოეულ მათგანს დაუფიქსირო ჩემი უდიდესი მადლიერება. ვერტფრენით გამოყვანეს მე ალბათ ვერ გადარჩებოდი, ეს უკვე ცალსახა იყო. შემდგომში უკვე დაადასტურა ყველა ექიმა, ვინც ნახა რომ რეალურად ძალიან გადარჩი, რომ მე მანქანით ტრანსპორტირებას ვერ გადავიტანდი. Კიდე უფრო დაზიანებოდა ფილტვი. Ფილტვი იყო დაზიანებული, კი ბატონო, და ნუ ორი კვირა საავადმყოფოში საკმაოდ მძიმედ ჩაიარა ჩემთვის ამ პროცესმა. Მე მინდა რომ თქვენ უკრაინის თაობაზეც მოგვიყვეთ. ჩვენთვის როგორც ცნობილია, აქტიურად ხართ ჩართული ამ საქმეებშიც და ირპენის ერთ-ერთი ეპიზოდი მინდა რომ გაიხსენოთ. Როგორც ჩემთვის ცნობილია, იქ შეგნიშნეს და მიზანი მართული დაბომბვა დაიწყეს. Რა მოხდა? Ანუ როგორ გამთავრდა? ჩვენ ირპენის ოპერაციებში აქტიურად ვიღებთ მონაწილეობას და ნუ ირპენის ერთ-ერთი ბოლო ოპერაცია უკვე ეს იყო 30 მარტს, სადაც სადაზვერო ოპერაციაში მოგვიწია მე და გიგას წასვლა, გიგა რობაქიძეს. სადაც ერთი 14 საათიანი დავალება იყო. Იმ დილას უნდა დაგვეზვერა ის ტერიტორია, სადაც მე უკვე შეტევა უნდა გაგვეხორციელებინა და უკვე გამოსვლის პროცესში ფაქტობრივად გამოსულები ვიყავით სამშვიდობოს და მეტყობა ამ მომენტში დაგოფიქსირა მტრის დრონმა, სადაზვერვო დრონმა. ეს არ იყო კამიკაძე დრონი, თორე ალბათ ვერც გადავრჩებოდით. უცებ აი 10 მეტრი რო გაკლია რა შენს რაღაც ევაკუაციის ადგილამდე, გიგა ყვირის დაწექიო რა. Არც ფიქრობ მაგ დროს ეგრევე ამ შეძახილს ემორჩილები და დავეცით თუ არა მიწაზე, ეგრევე სადღაც არ ვიცი ალბათ ერთი ძალიან ახლოს რა, მე ხა მიჭირს თქმა რამდენი მეტრი იყო, მაგრამ ნუ აი აშკარად ძალიან სიახლოვეს პირველი ჭურვი ჩამოვარდა და გიგა ჩვენი მეთაური იყო, ძალიან გამოცდილი მეომარია და მოკლედ უკან ბრუნდებითო რა და გავიქეცით ხიდის ქვეშ, ვიპოვეთ საფარი და დაიწყო კონკრეტული მიზანმიმართული დაბომბვა ამ ლოკაციის, სადაც ჩვენ ვაფარებდით თავს. 40 წუთი არ გაჩერებულა, ხან ხიდის მარჯვენა მხრიდან ეცემოდა ჭორვი, ხან მარცხენა. ვინმე ხარ დაზარალდა? Არა, გადავრჩით. გამოვასწარით ალბათ წამის მეასედებით. წამებით გამოვასწარით და აი უკვე სადაც ვიდექით, უკვე ის ადგილი დაიბომბა რაღაცა რამდენიმე წამში. მოკლედ
როუდ გამოვედი თიკედან, ნუ ძალიან სწრაფად მოვდივართ და აი ამ საბარგულში აცნობიერებ, მერე იწყებ ამის გაცნობიერებას, როგორ გადარჩი და რის ხარჯზე გადარჩი, ან რატომ გადარჩი, ან რატომ გაგიმართლა ასე, მაგრამ ეს ერთ-ერთი ისეთი მომენტი იყო და ნუ შემდეგ მეორე ეპიზოდი ძალიან ჰოსტომელის ეპიზოდი მაინტერესებს. დიახ, აქ გამოიყენეს ქიმიური იარაღი? Კი, ქიმიური იარაღი თუ ართ მოწამლულები. ხომ არც რა იარაღზე იყო საუბარი? Ქიმიური ნივთიერება, სავარაუდოდ ზარინი. ეხლა უნდა მეთქვა ზარინი, ხო არ მომეთქე? კი, სავარაუდოდ ზარინი. Ძალიან გაგვიმართლა, აი ყველაზე მძიმედ ნადიმი იყო მოწამლული. Ვაჟა ძალიან და ცეცაძე, ასევე კუიჟინაძე, ხო, კუჩუკიანი. Რა ჩვილები ქონდათ? აი ტიპურად რით გამოგივლინდათ ხოლმე? Იცით რა, აი სხვა, აი სუმთქვის პრობლემა ქონდა. Რაღაც თავის ტკივილი ცრემლდენა იყო ძალიან ძიმე. Მე პირადად აი ჩემი მდგომარეობა გამოიხატებოდა იმაში, რომ აი სრულად დასვენებული ჯანზე ყოფი ადამიანი, უცებ ვიწყებდი აი დაღლას, ისე რომ აი კუნთი ვეღარ მიჭერდა. ძირითად ზურგის კუნთის ტკივილები მეწყებოდა და ფეხები. დღესდღეობით ჩემ სისხლში, როგორც ანალიზება აჩვენა, უკვე აღარ არის. Agar არის არანაირი კვალი ამ ქიმიური მოწამვლის, მაგრამ რაღაც ჩივილები დღემდე მოკლებას. Ეს კვალი დატოვა მაინც, ეს კვალი დატოვა და ჯერჯერობით ის ფიზიკური კონდიცია ვერ აღვიდგინე, რაც ომამდე ჰქონდა. ხო, რომ აღიქვათ რამდენად სერიოზული მომწამლული ნივთიერება იყო, ჩვენს მერე შესული ჯგუფი, რომელიც იყო უკვე უკრაინელებით დაკომპლექტებული, იქედან ორი მებრძოლი ზუსტად აი ამ მოწამვით დაიღუპა, ხო, გარდაიცვალა და საკმაოდ ბევრს დაუტოვა კიდევაც აი ეს რაღაცა კვალი. მოდი ახლა ნახოთ ნიატყე შირაშვილის სიუჟეტი, თუ როგორი არის თქვენი ყოველდღიურობა, რა საქმიანობთ. ერთად შევავლოთ თვალი. წასული რო არის, რომ მოუწევს სახში გული და ძალიან ისეთი არის. Თბილი, დამთმობი, მეგობრული არის ყველასთან, უფროს შვილთან, ნიშოსთან განსაკუთრებით, იმიტომ რომ ის უკვე 18 წლის ხდება. Мамები არიან ხოლმე თქვათ მკაცრები გოგოების მიმართ თითქოს, მაგრამ თან ძალიან მეგობრულებიც არიან, мама და გოგოშვილი. აი სიმკაცრე არ აქვს, არავის მიმართ. ძალიან ისეთი არის ლოიალური. უყვარს სახში ყოფნა, გვიყვარს ერთად ყოფნა. აი არის რომელიმე ფილმი, რომელსაც ხშირად უყურებთ ხოლმე, იქ იყვართ ყოველას ერთად. Мне се зустан на სხვადასხვა ფილმებს უყურებ. Рад супер мзав сюжетиания. Упро моцос ки. Дизе кринци гиор фильм ყოფს. Экстрагинант. Ექსინს თუ ნუეთეგიმას უჩეთფათულს. სახეობები ყოფს გამორჩეული და აი იმ სახეობის მონაწილეობით რომ გამოდის რაღაც ახალი ფილმი, ნუ თუ კინოთეატრში არ წავედით, მაშინ ერთად გვაქვს კინოჩვენება სახლში. არც მკაცრი არ არის ჩემს მიმართ. აი სულ ერთმანეთს ხუმრობით ველაპარაკებით და არაფრის შეშარ მაქვს რომ ვუთხრან. Განსთანხმდეს რომ ვერ გავიგებს. Სულ ვიცი რომ შე აი შემილია მივიდა და რაღაც აი კაცური რჩევა კითხო რა, იმიტომ რომ ნუ ერთი ადამიანია, ჩემს თავში აი ყველაზე მაგარი კაცია, როგორც ყველა შვილისთვის мама ჩემი გაზრით, კარგი ურთიერთობა გვაქვს, ძალიან ახლოს ხობთ ერთმანეთთან. ვიცით რომ საოკუპაციო ზოლთან არის წასული და აი ამ საქმიანობით არის დაკავებული. ადრე უფრო მქონდა რაღაც დაძაბულობა. შიშს ვერ ვიტყვი უბრალოდ, აი რაღაც ის განცდა რომ ნეტა ყველაფერი კარგად იყოს. ეხლა უკვე ნაკლებად, იმიტომ რომ ზუსტად ვიცით
როგორ მოქმედებს, რომ არის აბსოლუტურად კანონის ფარგლებში მოქმედებს და არის უსაფრთხოების ყველა წესი იცავს, აქედან გამომდინარე ზუსტად ვიცი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. რამდენიმეჯერ ნაყოფიც ვარ კიდე ჩემთან ერთად, დავრჩენილ ვარ კიდეც, საათოც შეუშვებდნენ. და ნუ კი რა, როგორც მამა ჩემ შესკივა გული, ასევე მე ჩემ სკივა გული ჩვენ ქვეყანაზე, რა თქმა უნდა. და მოკლედ ყველანაირად გვერდში უდგავარ, მაღლა ჩემსაც თუ რამე ჩემი კი არა დავეხმარა ყოველთვის, აი მზად ვარ და სულ იქნები მზად. არ მეგულება ადამიანი, ვისაც ეს არ აწუხებდეს, თუმცა რაღაცა ამ ბოლო დროს გამოჩნდნენ ადამიანები, ვისაც რაღაც ძალიან მიხარია თუ რუსეთის აქტივობა, ეს ძალიან მიყვრის მე, მაგრამ გასვიზა. მე მგონია, რომ ამას დრო გამოაჩენს, იმიტომ რომ დადგება დღე, როდესაც აი ამ მონაცემებიდან, რასაც დათო აგროვებს, შეიკრება ის სურათი, რომელიც აუცილებლად იქნება ძალიან ძვირფასი ამ დროის, ასე ვთქვათ, აღსაქმელად, თუ რა ხდებოდა და როგორ, იმიტომ რომ შესაძლებელია, რომ ის ადამიანები, ვინც ჩვენს ოკუპაციას ახდენენ და ის ძალები დადგნენ პასუხისგების წინაშე და ეს ჩვეულებრივად შეიძლება სამხილად გამოადგეს შესაბამის ინსტანციას. ასე თუ სულები ის არის, რომ რაც ბაბუა ჩემი სურვილიც იყო, რომ აი წავიდეთ და ლესელიძეში ჩავიდეთ მოკლედ და ზღვაში შევიდეთ, რა, ჩვენს ლესელიძეში და თქმა უნდა ეს მეცოცნემად გადამეცა. დიდი მადლობა ნია, საინტერესო იყო. ჩვენთვის როგორც ცნობილია, ხა თქვენი პროფესიიდან გამომდინარე, ხა ჯომარდობის ფედერაციის პრეზიდენტიც ხართ და მაგაც საკმაოდ ბევრი თავგადასავალი გექნებათ. როგორც ჩვენთვის ცნობილია, დაჩი გძელიშვილი იღებდა რაღაცა სიუჟეტს თმოგში. ფილმს იღებდა, დოკუმენტურ ფილმს იღებდა, მარადიული წყალი ერქვა ამ ფილმს და ჩვენ ვეხმარებოდით აი ამ გადაღებებში, ერთად წავედით თმოგვის ხეობაში. ანუ უნდა გაგვეულო მთელი ეს მტკვარი მაქსიმალური დისტანცია, რასაც შეუძლებდით. და დავიწყეთ ვარძიიდან და წინა ღამეს, როდესაც უკვე მემზადებოდით ამ ექსპედიციისთვის, მოკლედ მოთოვა, მერე წვიმა წამოვიდა რაღაცა უძლიერესი და დილით რო გავიღვიძეთ, წყალდიდობა იყო. ნუ მაინც გადავწყვიტეთ წყალში შესვლა ყველაფრის და მიუხედავად. ნუ მაინც ვიფიქრეთ, რომ გავიდოდით ამ ადგილს, ავიციეთ ვარძიის ზემოთ და იქედან წამოვედით. ნუ მაგარი დაშვება იყო, წყალი ფანტასტიკური იყო, ნუ აი კარგი შეგრძნება დაგიტოვა. მაგარი შეგრძნება იყო და თმოგვის ხეობის შესასვლელს შეფათშორის გავჩერდით. გავჩერდით, ანუ ეს დისტანცია კარგად გავიარეთ, კადრებიც მშვენიერი იყო და ნუ მოკლედ პატარა თათბირი მოვაწყეთ, რომ გავიაროთ თუ არა თმოგვი. მოკლედ, ნუ მაინც ისე მოგვაწვა ადრენალინი, ისეთი კარგი იყო და ისეთი გაჯერებული იყო ადრენალინით ვარძიის მონაკვეთი, რომ მოდი ისიც გავიაროთ რა, დავიძარით. და სხვა შორის, ახლა ამ გადმოსახედიდან ფიქრობ, რომ თვითონ მტკვარმა და ზებუნებრივმა ძალებმა გადაწყვიტეს ჩვენი გადარჩენა. იმიტომ რომ ისეთ თმოგვის შესასვლელში ისეთ ადგილას ამავტრიალდით, რომელსაც პრინციპში ალბათ სხვა დაშვებებზე ბევრად მარტივად გავილით, არც ამავტრიალდებოდით, ან გამოვტოვებდით. Ну, მოკლედ რა, ამოგვატრიალა მტკვარმა და მე ვთვლი, რომ ეს იყო რაღაცა ზებუნებრივი ძალის გადაწყვეტილება და მოგცა საშუალება, რომ იმ ადგილამდე, რომ თმოგვის ციხის ქვემოთ, რომელიც არის, სადაც მე უკვე ვისაუბრა, ის ურთულესი ადგილი, რომ იქ არ უნდა შევსულიყავით, იქ რომ შევსულიყავით, აუცილებლად დავიღუპებოდით. ანუ მანამდე ამოგვატრიალა და ჰქონდა რამდენიმე წუთი იმისთვის, რომ ამოგვეყვანა საკუთარი თავი და გამოსულიყავით. რამდენი კაცი იყავით წყალში? ჯამში ვიყავით
შვიდნი ვიყავით. Უკვე იმდენად რთული იყო, ყინულნარევი წყალი იყო და სიდრო კოსტუმი, რომელიც ჩვენ გვეცვა, იმან ვერ დაიჭირა ეს სიცივე, ეს გაყინული წყალი. Ანუ შემოვიდა და იმდენად ცივი იყო, რომ სპაზმი დამემართა, ვეღარ სუნთქავდი. Პირველი ემოცია იყო და აზრი, რომ ნუ თუ ჟილეტი გადავიჭირე ისე მაგრად, რომ ვერ სუნთქავ და დავიწყე ჟილეტის შეხსნა, რომ მე სუნთქავ. Შემდეგ სუნთქავ. Ხო, საბედნიეროდ ვერ მოახერხე ჟილეტის გახსნა. Და ამ წელს ამ დროს მივყავართ და ტვინში ტრიალებს, რომ ძალიან მალე იქ მივალთ ჩვენ და ამოტრიალებული ნავი ხალხი წყალში იქ რო შევეყვანეთ დინებას იმ ხორცაკებში რა, აი სულ დუღთა იქაურობა რა, აღდათ ვერ გადავრჩებოდით რა. წყალმა გაგვიყვანა მარჯვენა განაპირა დინებაში, რომელიც ახლოს იყო უკვე ნაპირთან და აი იქ როგორღაც მოახერხეთ ნაპირზე ამობობხება, ამოსვლა. Არადა თან საკმაოდ გამოსული ადამიანი ხარ და სხვები ეხა წარმოვიდგენია რა რამდგომარეობაში შეეყოფილიყვნენ. კი, ანუ პრინციპში დაჩის და გელა ყაველაშვილის გარდა, ნუ ყველა ასე ვთქვათ დიდი გამოცდილების მქონე გუნდი ვიყავი შეკრებილი, ერთ-ერთი იყო ზურა დათიაშვილი, ის საერთოდ მაშინ ჯომარდობდა რიონზე, როდესაც ჩვენ ჯომარდი არც კი ვიცოდით. ალბათ ამ გამოცდილებამ მოახერხა, ხო, მოგვეხმარა ამაში და ისევ ეს რაღაცა ძალიან უცნაური ამბავი, აი საშინელი ამინდია, ცივა, აი ტუნელური ხედვა, ესე უკვე შავდება ყველაფერი და გრძნობას ჰიპოთერმიის ერთ-ერთი ნიშანია, რომელიც ნუ კლავს თუ რაღაცა. Და მოაგვარო დროულად. Ხო, თუ ვერ მოაგვარე და ვერც ვერაფერს აგვარებ ამ დროს. ნაპირზე ხარ ხოლმე ამობობღებული და ცდილობ, რომ გონება არ დაკარგო და აი მახსოვს დღესავით, ცა გაიხსნა. მზემ გამოანათ ერთი ხუთი წუთი, დაგვაჭირა ამ შავ კოსტუმებზე, გიდრო კოსტუმებზე, ის უცებ გათფა, სისხლის მოძრაობა აღდგა და ეს ტუნელურ ხედვაც გაიშალა და ეს გაიშალა და ცაც დაიქედა. პირველი აზრი, აი აკვა ამოსული ხარ, ვახა დაუჭირა და ნუ მე ამდღეს ჩემს როგორც ცნობილია თქვენ მეორე დაბადებაც და რკვით, თუმცა ძაღლის ეპიზოდიც ძალიან საინტერესო იყო, რომელმაც ნაღმისგან დაგიცვათ. 2022 წელს მოხდა, შესრულები ვიყავით ირიში, სადაც რუსმა ოკუპანტებმა მავთუხლართი დააყენეს და ერთ-ერთ ასეთ შესვლაზე და ჩემი გერმანული ნაგაზი ატო ხშირად დამყავდა პატრულირებაზე და არაერთხელ ყავარცხოთ შორის გადარჩენილი ჩემ ძაღს. დავინახეთ ამ მავთუხლარზე დამონტაჟებული ორი ხელყუმბარა. და გავჩერდით და ვფიქრობთ, აი რა გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ ახლა რა. და ნუ ერთ-ერთი ჩვენთაგანი გუნდის წევრი ვაჟა, ჩვენი ცეცაძე, ამბობს, რომ უნდა გავნაღმო რა. მეთქი კი ვიცი, რომ იცი და გაქვს ეს გამოცდილება, მაგრამ მოდი არ გვინდა. აი ამ კამათში ვართ, ამ საუბარში ვართ და მოკლედ უცებ ხედავთ, რომ ეს ჩემი ატო, რომელიც სულ ჩვენთან ტრიალებდა, გავარდა, დადგა აი ამ ხელყუმბარის მიმდებარედ და იწყებს ყეფას რა. ანუ ვაჟა ამ დროს ცდილობს, რომ მივიდეს. მოკლედ ისეთი აგრესიული გახდა ატო, ცოცხალი თავით არ მიუშვა ვაჟა აი ამ ღობესთან. ბოლოს ხელში ეცა ვაჟას ატო, დაითრია ესე რა და გამოიყვანა აქეთკენ რა. ანუ არ მიაკარა და ნუ ვაჟამაც გავიგეო, მეტი აღარ ვიზავ ამასო, მადლობაო და გამოგვიყვანა. არ ვიცი, შეიძლება ცნობილი ძაღლი იყო. კი, და ნუ მე ბუნებრივია უკვე შევეხმიანეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს სუსში გადავაგზავნეთ ეს ინფორმაცია, მე უკვე გამოაგზავნეს გამნაღმველები. ერთი კითხვას მე დაგისვათ ახლა ძაღლის თაობას, ჩემს როგორ ცნობილია ეს ძაღლი დაკარგეთ? მოკლედ შარშან ზაფხულში დაიღუპა ჩემი ატო და მისი სახელი ორ
ორი ნაწილისგან შედგება რა, ადრატო ატო, ხო? Პირველი ატო, იმიტომ რომ ჩვენ მაშინ ვიყოფებით ატოცში, ერთი წელი ვიცხოვრეთ ატოცში და იმ პერიოდში შემოგვიერთდა ატო, მაშინ ლეკვი იყო. Ada meure imperiocii zile nactiori cu antiteroristului operația, romosat ucrainele bii orice stătmenit slidan, orice ostaurt slande, na atar moden, ruse bist ina amdecte, noi zile simboluri saheli na daur cuit mașin. Atosta, moglit nu. Când te-ai patrulire, dar am văzut noi. Ertat, sul ertat, eu ca vitra, da, zile iahșirat. Sadat șișii zone și șeu diodit, ecoltul s-a tot ce-i întâlnit, tico. Suana irihte boda, ai titkos, titkos irtue boda, ai zim hiarul, iragat zahli, romelic, sahši, o, te boda, iragat zim mebrdzoli tip, ai treși șeu diodit, tu are suana irihte boda, e greve, anuicio da, raunda e greve, bine, ho, gaue prtile bine, džgupist eureps. Amoc mebda pirulidan, bolos chatulit bolodan pirulos, ai sul mozdraobaši, ai ro kadmovardi mašin, tshenidan, tušeči. Im dridan, gahta cudat. Nu is ori kvira, odme sa autopoši uqavi, a to sahši iqo. Im dridan gahta cudat. Da, ekim tandro mi viqvanet, nu rau ramdenime dghe, titkos sagatsa ojakhis tsevrebi abralebne, ro ragats moiqina, wer khedavs, ragats, nu 60 dgheshi, zaan ro ragatsa uko daetqo ra, es tsudat qopna, mi viqvanet ekim tan da aghmochta simsivne gvizlis. Romazec gvitkhres ro arts khimia da arts operatsias azri ara ako imdenat asulia o scola perioada. Moclet rogamovi de salut popodan, era un vis periodi sulcem tani coda, era persuerci am dar an, era da arda o adzine, ta onda tra, da is is trimax în deba, rogor țavi dato. Moclet, visuenem din ran, am ce mi-e. Tkivile bidanga on dinare sahșe, vihavi, sotahani, rațuice, kita, ucodzali am zimeti, orai, pe harmozrau, da, da, tutuna asta, visi adgili, alța abazanu și airci, etc., alța grila, tihoic, hoda, ceva în zin, da, ასე გავიგერო გამოპოპხდა იქედან ისე რომ და მე უნდა ჩემთვის უნდა ეყურებინა რა და მე სიზმრება რომ მოდის ჩემთან მეფერება და გავიხვიძე ეგრევე მეთქი ვა კარგად არის იმიტომ რომ იმდენად რეალური შეგრძნება იყო აი ამ მოფერების რომ გავიყვიძე და ხედავ წევს ისე იმ ადგილას რა. ანუ მივედი, მეთქი ატო თქო, ატო როგორ ახარ თქო, უკეთესად ხარ თქო და აი იმ წუთის წასული იყო რა. აი ეგრე მოკლედ. იგზამა თქვენი სიყვარული ძალის მიმართ და ჩემაც უკვე Magari atoi. Ai odneu ca omul drăguț de body, e greu să mi-l curbesc. Ra, hrmadzili aricioda, ra, tu mi-ai vicavi rația, jos, tu mi-ai vicavi, ce ule brigot, isu-i nebda, ra, ma gramai, me tu vicavi, si jos, șansi ari, cu ai črdiliuit, črdiliuit, tam cu ai buda, cu ai ganda, nu ai setisi cu aruli, narar se, ra, nu mă gresi bici. Ძალიან დიდი მადლობა
titeul istoriei scăzere bistuis, zăglis spună episodul când s-a gătit emoțiuri cu da, te demandubaro, ce ai găsit semestru mari ca uit tres. Ce ai găsit? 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 Ce ai Tu gahuelips, mașini, uratorit pomismine, medresket, tu lașezi de baicos, huelis, mizezida, uratorit pomismine, nahe, rogulis, sainteros, ragat, se bigitra. Sogad, cronicul huela, beuram cheese de baicos, camuțul. Eșeile baicos, sacotri, postnazaluri, dripi, eșeile baicos, astma, eșeile baicos, cronicul bronchiti, bronchioliti, bronchoectaziebi, gardamisa, eșeile baicos, ușor, tabaco. Aseve, eșeile baicos, aruc, au și debule, se schuela, sa sunt ki sistemul stava, de vesla, au și debule, ușor. Cucinați la tan sau vă regăți debul gastro ezopagul reflux roța, cuci și tau se am cuști salăbau și da mere soitrom sa sunt xep și schi. Da mi cam guahoeps, magram. Hoele schi devârti mi să zi, dar arți și se șiati e și revă o soitrom medicamente. Hoea dobit mă spune dacă mihutăbitor romeli medicamente scamu și este băgahoeps. Medicina și țarie popularulia, egeti cup medicamente, să rămătați cuiat AGF inhibitorii. Angiotensinis, cardiacneli, permetis inhibitorii. Este medicamente pe care le bățalim, pe uri dau de pe samarta, de cansa, cu trebuit, moia zrimba, o tridau de baro, uite, se sars, magali arterul cineva, nu arterul hipertensia, aseve, gulisuc marisoba, aseve, miocardium misimparti, da, diabetul inepropatia. Chide, schemi, sunt sa este o tretie, purat, șergam, o canebadi, am șed, hoi, șes medicamente. Hoda, sac mele și ție, nu, aici AGF inhibitorii, RTT tipuri gaunțe, biarian, hoelisa, tu ești la magali, adgebi, Cada hidau, șins, mi-e mică buța, am spus, da, treba, mă ghidez de da, uite, rumeliu, matcani, hoar, șeit sau iset, amas, șeba, sahar, pida, pida, ce rost, didia, sovit, magam, cu șeit, ceriba, home, mă cuedim, ceriba, da, uite, hoar, șeit sau est, mă cuedim, ceriba, romlis, supixit, aris, prili. Aba, da, uite, mi-e chamogitului, romeli, prili, mi-e cu trimia, sovit, romagă, inhibitore, psa, șeriba, hos, capto prili, enel aprili, rame prili, lizino prili, perindo prili. Trandul aprilie de suhebiano, prilie mă gătru bucat. Hoda, tu mă gaitat akeda domilime ertetis șekuta, ca ixene, hoaru ca uși deba, hoelis tațgeba, a medicamentis tațgebis periods. Tu ahmoa cinum ca uși deba, mașin giluțau, hoelis mizezi și eleba soitrom, a este nevis damțe vis așoale baigos, și așa am tăuași măgam cer, sac vis cuși băut arhar. Sac mera și aici, zogat roța adamin igheb sam AGF inhibitoreb schom, Pacientele bise sadrat sami dan odstat hut med procentam de nazis uitar de băsori drum xoala. Modis fasta odgete cu progresa ge bigos. Ce rol gătuat ati adamiani drum esat magali arterul tineva augusta amt nevista sa regulire bat an desat ceva de swamst cuat medicamente AGF inhibitors. Ake dan sams ati dan sam șezdeva conde soi drum xoala cam odseuri ușuat a medicamentit. Es medicamente bise chuns xoushi xush xesushlian Angiotensini oris zarmoknas. Angiotensini oris sa izrat izdragobs. Avis rozats nevas dis, magram imam droulat. Es medikamentebi rakhan blokaven am AGF-s ni permets, romeli chvens kheushi shlis bradikinis. Bradikini agar ishleba, grovdeba chvens sasunt sistemashi da substantsia pistan ertad itsos soret rom shevitsroebas da spazmirebas sastrigzebisas. Amis gamo adamias mirav soret rom shali khvela. Asa rom qoratebi daakvirdi, es khvela sheizleba pirvelive saatebshi gamovrindes am tsamlebis miegebidan, ahan sheizleba gamovrindes randomime qviris tvis an tslis merets ki. Ano sheizleba tsamale ekha tvka dagenishta tsina tsels da ekha dagetso khvela მოსალმელი არის რომ ასევე უკავშირებოს იმ მედიკამენტებს. იმიტომ რომ ზოგადად საკმაოდ არც ისე კარგად არის შესწავლილი AGF ინჰიბიტორები და ხველა განსაკუთრებით მათი ურთიერთობა დროის მხრივ. იმიტომ რომ პაციენტებს ნაწესს ხველა იწყება სწორედ რომ პირველივე საათებში მიღებიდან, ნაწესს იწყება რამდენიმე კვირაში, ნაწესს რამდენიმე თვეში, ნაწესს რამდენიმე წლის მერე. იმიტომ რომ საერთოდ ინდივიდუალურია და სხვა ხელშეწყობ ფაქტორებიც ასევე უნდა იყოს ხელში. ასე რომ თუ გახველებს და აკვირდე ხო არ უკავშირდება ეს რომელიმე მედიკამენტს, თხოვე მკურნალე კიმს რომ ის შეგიცვალოს მისი ალტერნატივები. Საკმაოდ ბევრი არსებობს იგივე ეფექტურობით, იგივე მოქმედებით და ასევე შეგიძლია რომ არამარტო ის პრობლემა მოიგვა რომის გამოთამწამასვამდე, ასევე ხველაც აილაკო. მადლი დაგჭირვით თუ ამ ჩევებს ასევე გავზერებს ხებსაც და კიდევ ერთხელ ყურადღებით მოუსმენ მას. დროებით.
ცნობილი მსახიობი სიკვდილს შემთხვევით გადაურჩა. ძვლის ხმაც კი მომესმა. აი რაღაც ეგეთი იყო. ამან მიმახედა და დამინახე რომ ის ხო. ამბავი, რომელსაც ახლა იუმორით იხსენებს, მაგრამ ძალიან რთულ შედეგებამდე მივიდა. იცი რაო, იყოსო, ეგ თქვია, იყოსო, ბუდეს გაიკეთებსო, ბუდესო და არაფერიო კაც. მისაღებ გამოცდებზე, ტყუით მხარში. ავეთხალი შეშპაკაძე, იქ ვინც იცოდა, ვაიმე, ესე აიფარა ხელები, არ გავარდეს. და დაუჯერებელი ამბავი, რომელიც კლინიკაში მეორე ოპერაციისას შემთხვა. არ ვიცი კლინიკური იყო, არ ვიცი წავედი, არ ვიცი ვერ გამოვედი, ხედავ ეკლესიას, რომლის კედლებიც იყო ჩემთვის გამჭვირვალე და ხედავ ბაბუას. გადარჩენის ამბავს ნინო ლეჟავა გიყვებათ. შაბათს 23 საათზე. თავარ არხზე.